აი აქ ჩაიჭრა ბურთი, ძალიან ნელა მოდიოდა ბურთი და მოემართებოდა ბეკაურისკენ, მაგრამ ბლონდარიძე სამმიდი ხარტულმე ბეკაური რასაკეთებს ამ დროს. შესანიშნავი დაფარება, საიდან წამოეწია. ო და ნახეთ რა იყო, ცხინვალეთცა არა. ჯარიმა არ იყო აქ და საბოლოოდ ბურთი დინამოს დარჩა. აი ეს კი ნახეთ განმეორებით, ლონდარიძე შედიოდა და სად დაუფარა ბექაბექაურმა, შესანიშნავად ითამაშა 33 ნომერმა. ლებრონ ჯეიმსის სტილშია ესე უკნიდან. უშენ ლებრონმა როზიერს გარიმას გავდა დვალიშულზე, თუმცა გაატარეს საჯებმა. ო ჩაღრა აი ტიმი რა შეტევაში უკვე. აბა ბრავო, შესანიშნავი. ალამაზი ეპიზოდი აპრინდა კალათისკენ ეხა ბეკაბეკაური. ბეკაბეკაური ერთ-ერთი ყველაზე ათლეტური ქართველი კალათბურთელი. ხანო შორიდან აიწია დიო დააკვირდა საიდან, აი აქედან დაარტყა ორი ნაბიჯი და ყოჩა ყოჩა. თან ეს მოძრაობა კიდევ უფრო გზელი ნაბიჯები გაკატადგა. პირველი ორი და ძალიან ლამაზი იყო. ყოჩა ორი ეფექტური მომენტი შემოგთავაზა ბეკაბეკაურმა, ჯერ ერთი დაფარება და შემდეგ უკვე ჩატენვა წუჩესვენებაც ააღებინა ირაკლი ხოშტარიას. მათიაშვილი, მათიაშვილი ბეკაური ძალიან კარგად გაითამაშეს. აი ბეკაური სამკულიანი ჩააგდო. ჩააგდო ბეკაურს პირველი მეოთხედის ბოლო წამზეც ჰქონდა ცდელობა სამიანის ჩაგდების, მაშინ არ გამოუვიდა ახალ ზუსტად ისროდა. დინამოელილი კარგად შევიდა ფარქვეშ, მაგრამ ბეკაურმა დააფარა, თუმცა დინამოელები დარჩნენ ბურთით. გადის მათიაშვილი და 0-0 ქუთაისელთა გოგოძი სამიანი ვერ ჩააგდო. გოგოძე, ო, არ წავიდა გოგოძეს. და ლი კარგი პასი და ჩადო ბურთი ფარში ბარბაკაძე. ბარბაკაძე არა, ეს გახლავთ ბეკაური. 31 ალაჩი ორქულიანი. დინამოელები დაწინაურდნენ ისევ 8-6-ა ხოშტარიას გუნდის ასარგებლოდ ანგარიში. ჯონათან ლი, გიგი ბარბაკაძე, გოგოძე ავიდა მასთან. ნახოთ კომბინაცია რა იქნება დახაზული. სტუმართა მხრიდან ლი ბერიშვილი მის წინააღმდეგ შევიდა, გამოუტარა კარგად პასი, დაცვას უფრო მიაქციეს ყურადღება. გუშინ არ იყო ისეთ დაცვით თამაში განსაკუთრებით პირველ ტაიმში, ისეთ შედეგიანი იყო, მაგრამ აი მეორეში ისევ დაცვა და დაცვა. პირველი ჩააგდო ბექამ, 10-9 არის ანგარიში დინამოელების ასარგებლოდ. ნახოთ მეორე საჯარიმო, მეორე ზუსტია. 10-10 გათანაბრდა ანგარიში. დინამოელები 2-1 იგებენ და დღეს გამარჯვების შემთხვევაში დინამო ჩემპიონობას გაიფორმებს. თუ მოიგო ქუთაისმა გადამწყვეტი მატჩი ჟეკ ქუთაისში ველოდება. ბექა წიწევაძე არ გამოუვიდა წინაშეტევა დინამოს, ისევ კარგი დაცვა ითამაშა ქუთაისმა. რაიტი ბეკაური ბერიშვილი ეთამაშება, უნდა მეაწვეს ბეკაური, რა თქმა უნდა არასწორი გაცვლაა. ნახეთ რა კარგი მოძრაობა, ოჩა ოჩა ბეკა. ბეკაური საუკეთესოა აი ბოლო, აი მეორე მეოთხეში აშკარა თავისუფლება, უკვე უნდა მოამზადოს შეტევა ქუთაისმა. ლი ბარბაკაძე განთავისუფლდა სასროლი ჰქონდა, თუმცა არ გადაწყვიტა კარგი ვარიანტი და ჩააგდო ბეკაურმა. დასრულდა პირველი ტაიმი 32-24, მაინც შედეგიანი შეტევით დაასრულა მეორე მეოთხედი ქუთაისმა. 8 ქულიანი ებნა ბოიდი ეთამაშება ახლა დეჯუან რაიტს. ორმაგი დაცვა იყო ბეკაური სამიანი და ჩააგდო ბეკაურმა. 38-27 ბერიშვილი სამკულიანს უპასუხა მალევე ბეკაურმა, რომელსაც 13 ქულა მოუგროვდა უკვე. ბერი პირატესობა. ჩააგდო პირველი 39-27. 12 ქულას მიაღწია უკვე ქუთაისელთა უპირატესობამ. მეორე მცდელობა, ნახოთ ახლა რამდენად წარმატებული გამოვა. ზუსტია 40-27. ხედავთ ქუთაისელ გულშემატკივრებს, რომლებიც ყოველთვის ერთგულად ხომაგობენ, თქმა უნდა. საკალათბურთო გვარი ასე საქართველოში. დვალიშვილმა მაინც მოიპოვა ეს ბურთი, ტურპინი აყვა მას. ნახოთ უტევს ჯერჯერობით, შეძლა გადაწყვიტა, გამოუტარა ბექაურ სამიანი. ჩააგდო. არა, ორი ჩააგდო, ხაზე ედგა ფეხი. და 7-0 მეორელი უკვე რეივენლი. ბურთი. არა, ვეღარ დაამუშავა მაჯით ეს ბურთი მიშა ბერიშვილმა, თითქოს მანამდე ყველაფერი კარგად გააკეთა და ო, რა ლამაზი პასი და უნდა დაამთავრო. თამაში ჯერჯერობით წაუკეთებს. ლამაზესი.
ნახოთ დღეს როგორ გამოუვა თამაში გონდარიძე ლავორმა გიდაცვა ილია გონდარიძე გაცდა დვალიჩის ბეკაურის მოტი ცინვალე დაფარება შეასრულა ბეკაურმა და უკვე ქუთაისი იწყებს სწრაფ შეტევას სიმციუაძე ძალიან კარგი იყო სკალბურთელი წინაშეხვედრაში აქ სასროლი იყო თითქოს არესროლა ბეკაურმა ბაში სიმციუაძე პასი პერიმეტრზე რაიტი კარგი მოძრაობა ბარბაკაძე კარგი სამიანი აქვს ბარბაკაძეს არ ამჯერად არ გადაწყვეტეს როლა ბეკაური შევიდა ორნაბიჩში და ჩააბო ბრავო შესანიშნავი შესვლა წინვალე ძალიან მნიშვნელოვანია რომ კაპიტანმა თავიდანვე დაიწყოს კარგად ჯერჯერობით კარგად დაიწყო მშვენივრად გამოიყურება ილია ლონდარიძე რაიტი მშვენიერი მოძრაობა ნახე თუმცა არ ვერ დაასრულა მაგრამ იქვე დაამატა ბეკაურმა კლავ ძალიან კარგია ბეკაური საწყისთვის 2-2 გუნდური აქვს როგორც დინამოს ასევე ქუთაის გუნდურ ჯარიმებს გულისხმობ ბეკაური პერიმეტრზე მარტოა ესროლა ჩააგდო ბეკაური და რაიტი ჯერჯერობით აწიოკებენ დინამოს 18-10 ბოიდი გოგოლი ბოიდი ერთიერთია ბეკაურთან სისტრაფეში აქვს უპირატესობა და დაუფარა ბეკაურმა სად მიძრებოდა ბოიდი თურმე შესანიშნავი ბოჭკო ბეკაურმა გამორჩეულია ბეკა აი ამ კომპონენტში ძალიან კარგად აფარებს გუნდებს და კიდევ ერთი წელობა თავიდან სისტრაფეში აჯობა ბოიდი შევიდა და უკმიდან შემდეგ აი ნახეთ აქ თითქოს გაცხდა და ეგონა უკვე ორი ქულა აღებული ჰქონდა მაგრამ აი გრძელი ხელის და მაღალი ნახტომის შეშოვებით კი კარგად გადაიჭიმა ძალიან აი ნახეთ ძალიან ამაზი ეპიზოდი იყო სინვალე სწორედ ბეკაური არის ეხა ბურთთან ორმაგი დაცვა იყო რაიტი ბოიდი მის წინააღმდეგ კარგი დაცვა რა კარგი მოძრაობა ნახეთ თუმცა არა დაკარგა ბურთი და გეჟუა რაიტი სტრაფშოტევაში დააკეთა პასი ბეკაური ორი ქულა 63-60 და აფეთქდა დარბაზი რა ხდება უნდა ნახოთ აქ ქუთაისის სპორტის სასახლეში და ეგრევე მამუკა ტურაშვილმა რომელიც უკვე თავარი წვრთნელი